გამარჯობა, თქვენ უყურებთ Microsoft Excel-ის ვიდეო გაკვეთილს 1 წუთი Excel-თან. წარმოგიდგენთ ძალიან ცნობილ ფუნქციას VLOOKUPS და მინდა განვმარტოთ შიგნით რა განსხვავებაა 0-სა და 1-ს შორის. მოდი დავწეროთ ფუნქცია, ჯერ გამოვიყენოთ VLOOKUP-ში 0 ან false-ი. VLOOKUP-ი ასეთ შემთხვევაში ვუთითებთ იმ არგუმენტს, რომელსაც ვეძებთ ცხრილში, რომელიც აუცილებლად უნდა გავყრინოთ F4-ით. შემდეგ დავწეროთ კოლონის ნომერი 2 და აი აქ დავწეროთ 0, როგორც გვირჩიეს ფორმულაში. ჩამოვავრცელოთ ის და იგივე ფორმულა გადავიტანოთ და გადავაკოპიროთ უკვე მეორე ველში, სადაც 0-ის მაგივრად ვიხმართ 1-იანს. გავავრცელოთ და ვნახოთ, დასკვნის სახით შეგვიძლია მივხვდეთ, რომ 0-ის შემთხვევაში ამოდის მხოლოდ ზუსტი მონაცემები, ანუ ის რიცხვები, რომლებიც ამ ცხრილში იყო და მათი შესატყვისი ასოები. ხოლო მიახლოებითი შემთხვევაში კი გამოდის უკვე მიახლოებული პასუხები, რომელ დიაპაზონებს შორისაც მოხვდა რიცხვი, იმის შესაბამისი ასო. მადლობა ყურადღებისათვის.